ავიჩი ძილაზე გახლა ჩვენი სტუმარი ტრიბუნას ლიდერი და მე ვფიქრობ დათორვა ეკონომიკური შემადგენელი შენს ყველა გამოსვლაში ძირითადი და ესე ვთქვა ეს ვკითხე ლოკომოტივის ფუნქციით არის გაჯერებული და სწორი არის დღეს ეკონომიკაში არის კატასტროფა ვარნა და ძალიან მახარებს რომ არიზარებ და ამაზე ბოლომდე საუბრობ ესეც ისტორიული პროცესები ხდებოდა სხვა შორის აი არ ვიცი ახლა აი რუზველტი შემთხვევით არ გავიხსენე წინა ბლოკში რუზველტიც მიხვდა იცით რომ აი ყველაზე მოკლე გზა კეთილდღეობის მიღწევისა არის მონოპოლიების წინააღმდეგ ბრძოლა და მან ეს გააკეთა სპეციალური კანონები მიიღო და შორსაგუმას ამას საუბარი დიდი ფირმები დაანაწევრათ დასანაწევრებელია მართა როგორ შეიძლება რომ ბანკს ჰქონდეს ღვინის ქარხანა როგორ შეიძლება ბანკს სამშენებლო კომპანიას არსია და m კვადრატია თუ რაღაცა ტროლებუსის ხელა ისინი რო აქვთ აბრევიატურები არ არის სორი ეს ბანკი საქმე არაა ესა ბანკი ადგეს და ეკონომიკას ეხმარებოდეს და ამ უზარმაზარი პროცენტებით არ უნაძღებოდეს ჩვენი ეკონომიკა ისაც ნაკლებ მონეტიზირებს ცოტა ფულია ხო ცოტა ამ პერიოდში ფულის ბრუნვის სიჩქარე შემცირდება კიდე უფრო შემცირდება ხო და ამ პერიოდში კიდე არსებობს ბანკი რომელსაც აქვს გვერდზე კომპანია რომელსაც აფინანსებს და ვის მიცემს ის ფულს და დანარჩენს აძლობს ტყავს ბოლომდე პრაქტიკულად განწირულია აი ამ მომენტში თავდება სამუშაო ადგილები ნადგურდება რომელიც რეალურად მე ყველაზე დიდი პრობლემა არის სახელმწიფო ცხოვრების დონის აი ნახეთ გამოდის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და იძახის რომ ინფლაციაო მარტო 3 მიმართულებითა გვაქვს მაღალიო საკვებიო საწვავიო და სიგარეტიო აქციზებიო და ის დანარჩენი მიმართულებითო 1.4% იყო ინფლაცია 2019 წელს. ეს რას ნიშნავს? ხალხი ვეღარაფერს აღარ ყიდულობს. აი კარია, მაგრამ საჭმელის გარდა იქ აქციზის ნაწილში იყო, თქვა, გაძვირება და აი ამ ნაწილში გამოდის, რომ პრაქტიკულად მხოლოდ და მხოლოდ ხალხი გადასული არის საჭმელზე. უბრალოდ გამორჩა მედიკამენტებსაც თუ წამოვიღებ და აქეთან მუხში გადმოვიდა მედიკამენტებშიდაც მაღალი ინფლაცია გვიდა. იქ საერთოდ ინფლაცია კი არ გვექნება, გვექნება მინუსი, დეფლაცია გვექნება, იმიტომ რომ მოხმარება აღარ ხდება. ყოველ დღე ჩვენ სულ უფრო ცარიელი იყო ეს არის მე ცხოვრების დონის აი ხა წარმოიდგინეთ თქვენ ხო და რაგინამ თაობა ხდება რომ კრიზისში შეყო თქვენ შედის მაგრამ მეორე მომენტია კაცო აგი რაკეთკე ხო გამოდის და ხო გვახსოვს ჩვენ აი საქართველოს ბანკის შილობილი კომპანია რო არის ვითომ რო კავშირი არ აქვს და წერილი რომ იწერა ევროპულ ბანკს რომ ჩვენო დამოუკიდებელი სტრუქტურა ვართ საქართველოს ბანკთან კავშირში არა ვართო და მოგვეცით საშუალება კრედიტი აგდოთ საქართველოს ბანკიდან შედალოცვილო აი ესეთი თავხედობა ეს თან ვისწერ ხო ევროპულ ბანკს უნდა ზეპირათი და მაგას ხეჭხვი თვალს ნუხუჭავ მეთქი არა აი იმ პატარა ჩასწორებას რომელსაც ამდენი ხანია ვიბძი რომელმაც უნდა ჩაკეტოს ეს ამბავი აი არაფრით არ ღებულობენ ხან სავალუტო ბანკს ხან სოფლიო ბანკს დავე თქვენ დალოცილებო სოფლიო ბანკი სავალუტო ფონდი როდესაც შენ ქვეყნის ეკონომიკაში აი ამ პრობლემის აღმოფხვრას გიშლის მაშინ შესაბამისად ძადი და ისეთი პარტნიორი მოძებნე დღეს ღვთისწყე მაგრამ რატო არ ელაპარაკები შეერთებულ შტატებს პირდაპირ დახმარებაზე ხო იმ ადამიანს ამერიკის პრეზიდენტთან რატო არ ალაგებ სიტუაციას რომელიც პრაქტიკულად ამისთვის იბრძვის და თვითონ ამ სტრუქტურებს ისავერ ტრაქტულის მაგრამ არ ლაპარაკობენ იმიტომ რომ არ აინტერესებთ მათი ინტერესია თორე სასიცოცხლო ინტერესი რო არის ქვეყნისთვის ძადი დაელაპარაკე და ყველა დაგეხმარება აბსოლუტურად იგივეს გააკეთებს ნებისმიერი აღმოსავლური ქვეყანა რომელსაც იგივე პრობლემები აქვს ხო ყველა დაგეხმარება მაგნაციში მაგრამ პირველში დღეს ამის სადარაჯოს დგას შეერთებული შტატები ჩვენ ხედავთ რა ხდება კიდევაც უკვე ღია დაპირისპირებაში ვეგარც მალავენ აბსოლუტურად აი რა ხდება უკვე ხა მეტი ფერადი რევოლუციები რას უნდა დაარქვა ცდელობა მიდის ყოველდღე ნაწილ-ნაწილ ახშობს ხა სიეტლში რა ხდება ის რომ რაში წერია ხო დამოუკიდებლობა ანუ აქ რამდენსაც ლაპარაკობთ რომ შეერთებული შტატები სამოქალაქო დაპირისპირების წელს რა 6 წლის წინ ამბობდი ჯერ არა ტრამპი რომ მოვიდა იმ ტრამპი რომ მოვიდა იმიტომ რომ იმდენად არაღი არ გახსოვთ არ უნდა კაცო ქუჩებში რა ხდებოდა ანუ ხედურად ეცეოდა მაგ საქმესთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღძრული ხა რომ სახელმწიფო გადატრიალების ცნობა 4-დან მიმართებაში ბაიდენთან ობამასთან კომისთან და ბრენთან დაკავშირებით სკლეროზი დაწყებია შემო ხო აღარ არჩევს ის უბრალოდ ჩერნეკო სკლეროზი ხო ჩე მარტო ნუ და 18 წლის რა არის მაგას არ აქვს მნიშვნელობა არა ხედუნა რო ხდება არ ტრამპია მაგრამ უბრალოდ თვითონ ამოკიდებულება რამდენად
არა ჯამრთელია, ხო ხვდებით? აი პოლიტიკისადმი ეს მაგას ანიშნებს რა. ანუ კლინტონის კლანი, რომელიც აბსოლუტურად აკონტროლებს დემოკრატიულ პარტიას, ახლა ჩვენ კარგად ვიცით ყველანაირად და ეს ფლანგი ებძვის ტრამპს, ადამიანს, რომელსაც უნდა შეცვალოს. და მისი განცხადება 24 სექტემბერს 2019 წლის გაეროს ტრიბუნიდან, რომ გლობალიზაციასა და გლობალისტებსა და პატრიოტებს შორის მიდის ბრძოლაო, ხო? და გამოაცხადა ადამიანო, ვისაც გინდათ, აი ორი მხარეა დღეს, გლობალისტები და პატრიოტები. მე ვფიქრობ, რომ პატრიოტების დრო ესეთი ბედნიერება, რომ ამერიკის პრეზიდენტი კაცი თავის თავს უძახის პატრიოტს და თავის ქვეყნის სიყვარულში არის, ხო, დამწვარი და გეუბნება, რომ ესეთი მთავრობები მოდით და მხარდაჭერა ესეთებს გეკნებათ. ამაზე კარგი გსაუბრული რა უნდა იყოს. ყველაზე კარგი იდეა, ხო, აი ხალხისთვისაც კარგია, პოლიტიკური ელიტისთვისაც კარგია, რომ ბოლოს და ბოლოს ამ აი ამ მავნე წრიდან, მევახშური წრიდან გავარდეთ და გამოვიდეთ. ანუ პრაქტიკულად ის რაც ამდენი ხნის განმავლობაში ინერგებოდა ამ ქვეყანას და ზოგადად მთელ სოფლიოში, რომ ლიბერალური მართლობა, ეს არის ბანკირების მართლობა, ამას დაუპირისპირდა ის ადამიანი. და საკმაოდ დიდი დაპირისპირებაა, ხო, ეხლა ჩვენ ხედავთ, რომ რეალურად ამერიკა გას გახლეჩვი, სადაც გუბერნატორები არიან დემოკრატები, კატასტროფა ხდება იქ, სადაც ეს ანუ ამერიკა გაყופილია ორ ნაწილად, ხო? დათო, მაინც რეაფს ვერ უზამენ. მე მგონი, სხვა შეიძლება რას დაუკვეთი, იცი? შენ ჩვენი ტრამპი ხარ. აი რაც ამერიკაში არის ტრამპი, შენც ისეთია, სისტემური ბრძოლაა. ეგა გამოცხადებული აი ამ ლიბერალური საბანკო იმპერიალიზმის წინააღმდეგ კამპანია. რატომ გონიათ, რომ იმიტომ რომ ვიცაც ოდნავ მაინც შეხება ხოლმე და საქმე უკეთებია, იცის წერი საძის კაცო. კი, კი, არა. როგორც კი ფინანსისტი, შენი ბანკირი ხდება შენი საქმის კონკურენტი, იქ გამორიცხულია ქვეყანა განვითარდეს კაცო. ეგაც მათი წილი მეორე მსოფლიო ომამდე იყო 5% მოგებებში და დღეს არის 50-60%. ჩვენთან კიდე უფრო მეტი. არაპროფილურები თუ ჩავკეტავთ ერთად. ფათაშეს არაპროფილურზე გამახსენდა და ბიჭო, აი რა არის ის? მე მახსოვს. აი ჯერ კიდე მიშა იყო, რომ დავიწყე ხო ხმაური იმაზე. პოლიკლინიკები და ეს ისინი კლინიკები რომ თქვი კიდე ვას ვერ ვიმახსოვრებ იმ ფინანსთან ჯანდაც მინისტრს რაღაცნაირი თმები ჰქონდა. იმ კაცის დანგრეულია ჯანდაცვა. ყველაფერი ესენი პრივატიზებაში გაუშვეს, თუ ძირითადად თავის სანათესავებს მისცეს. და კრედიტში, ბანკში ჩადეს ეს კლინიკები. ეხლა ლონდონის ბიჟაზე ყელაბოხერებულებით გარა რო აი მეცადეს რაღაც აბე ჯანდაცვი ჯგუფიო თუ რაღაცა რო აი ამირან იმის გამყელი ძეს ბიჭი რო აი ტექნიკური დიდი ეს არის კრიმინალური ორგანიზაცია ხო და სადაზღვეო კომპანიები ყველაფერი მიითვისეს ანუ არა მაგას ვიზაა პირდაპირ ბანკებში კაცო ადამიანი ესა შენ თავარს არ დაკვირვები ხარ ეს ბომბა შეუდეს ვიძინა ივანიშვილს გამზადებული და როგორც ხა ბიზინა ხო მაშინ რაღაც ის იყო ეფორიაში იყო და ჯანდაცვა და უნდა დაвихვარო და მილიარდ 600 მილიონი თუ არა ვსდები წავიდა რძვირად ღირებულ ოპერაციებში ამბა ამ ტიპებმა იხეირეს უცბა ჩამოიწეს აბა ექიმებს არავინ არაფერს არ უკეთებს ექიმებს ექიმები გახადეს კომერსანტებად აი წარმოიდგინე ექიმი რომელიც ხალხს ემსახურება ხო მისი მოწოდება აბა 700 ლარზე მეტი არჩევს არა ექიმობას აირჩევს რამდენად კეთილშობილია ხო იმიტომ რომ უნდა რომ კურნოს ადამიანები განკურნოს და უცბად აი ამ კეთილშობილ დაწყებას გადაიყვანა კომერსანტთა ქცევ რა რომ შევიდნენ პრაქტიკულად ყველა ბანკირია დღეს სამთავრობოს ფლობელები აი სამთავროს ფლობელები არიან ის ადამიანები რომლებიც ხედავენ რომ იქ არის სარგებელი ექიმობის დონე მათი რა თქმა უნდა ძალიან დაბალია მაგრამ სამაგეროდ ყავთ მაღალ კვალიფიციური ექიმები დაქირავებული რეალურად და რა და ოპერაციებიდან და გამომუშავე ექიმი შეიძლება გამომუშავებაზე ყავდეს მაგრამ რატო იმიტომ რომ ექიმი რომ გამომუშავებაზე არ ყავდეს ის შესაბამისად ბევრ წამას არ გამოწევს ოპერაცია გასაკეთებელი თუ არ არის არ გააკეთებს და ეხლა რო ეუნები ოდნავ პატარა პრინციპი და სახელმწიფო არის მეწველი ძროხასავით რა რომელსაც წველიან და წველიან და უფრო ვერ მიხვდა ბიზინა თავიდან ე გამიკვიდა შეხედე სავანტყოფოს ცხოვრების დონეს და მეპატრონეებს თვითონ 2008-ში 2009-ში 2008 წელი ავიღოთ როდესაც ყველა ინდუსტრია ყავდა საქართველოში და სავანტყოფოები სადიყო ხო იქ მოჩვენებითი იყო თუ როგორი იყო ელექტრონიკის მაღაზიები გინდა დეველოპერული სექტორი და 2007 წელს ყველა აი ქვეყანა მიდიოდა ზემოთ სავანტყოფოები მაშინ ქვემოთ იყვნენ 100 სამანტყოფო ვერ გახსნის. გახსნის. აი დაპირებული მერე წავიდა 10-ში, 11-ში, 12-ში. დღეს 100 კი არა. იმდეს გახსნია, რამდენიც საჭიროა, უბრალოდ ბანკები ყიდულობენ
ორ მაგ და სამფა მაგ იხთიან ღირებულებიდან გამომდინარე, რომ აბსოლუტური მონოპოლიზაცია მოახდინა. იმიტომ რომ პოლიტიკა იყო ბიზნესი დასაწყისში, რომ ეს მივეხმარა ოპერაციებში, გადაღებული განცხადება რა არის, პირდაპირ ევექსზე მორგებულია, ხო მე ხო არ მაგის თქმამინდა ეს უნდა დამთავრდეს და ამის თქმელი არავინ არა შეზგარდა. რა ყვა რა ეხლა ჯანდაც არა ჯანდაც არა ხო ბანკების ხელმძღვანელია და რა თქმა უნდა ეგ როგორ მაგ ხევინე დათო რა შესაძლებელია მე პოლიტიკა არის შესაძლებელი. ახლა ეს ქართული ოცნება რისი გამკეთებელია? ვერაფერს ვერ შეიძლება. მე ვთვლი რომ იმდენი დანაშაული აქვს ჩადენილი ბანკირებს, დასაჭერები არიან და ყოველ დღე დანაშაულს უმატებენ დანაშაულს. არც ერთი ბანკირი ამ ქვეყანაში გარეთ არ დარჩება. მაგის გარანტიას მე გაძლევ ბატონო დავით. ეგენი მიიყვანე ინდონეზია ამ ქვეყანას. რომ რო ხას ქუჩაში გამოიყვანე. ჩინეთი პროექტს დავარუნებინოთ ზედმეტი წაღება. ერთი რაღაცა არის. არა, იცით რა ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული. ე როდესაც შენ აწამებ ადამიანს 24 საათის განმავლობაში 365 დღე. ეგ ხო პროცენტი არჩევნებს. ყველა სამსახური 9 საათიდან 6 საათზე მთავრდება. იმის მერე, ნუ სიტყვაზე, თუ ანა ადზე იწება და ადზე მთავრდება, რამჯერ როდესღაც მთავრდება და რაღაცა ჩერდება. აი ამის საპირწონეს წარმოიდგინეთ ბანკის სესხი. ბანკი რო იკეტება, რატო სესხი, რატო არ ჩერდება? მოდი აი მარტივად ვილაპარაკოთ. ხო, აი რა გვაქვს? მათ 24 საათიანი გრაფიკი. ესე სორი, კარგო. ხო, გიური, გავიგე და დასვენების დღეებიც არის იანგარიშება. აბსოლუტურად ყველაფერი იანგარიშება. არაფერი არც ახალი წელია, არც ახალი არჩობა, არაფერი. ხო, ანუ ადამიანებს ყოველ დღე წელიან და აი წვეთ-წვეთად აძრობენ. ანუ რა ხდება? ადამიანს ახალი წელი არ უხარია. აღდგომა არ უხარია. ვისაც ბანკის ვალია და აი ეს ურეკა 31 დეკემბერსო დაგირეკავენ და ფული გაქვს შემოსატანიო და მე პირველ ორში თვითონ კარგად რომ გამოძღებიან და გამოსხდებიან და სამი რიცხვიდან ისევ ადამიანებს ისრო უშობენ რა. ანუ წარმოიდგინეთ, ეს არის? უბრალოდ აი ესენი რატო უნდა იყვნენ ესე გაფაშებულები არა ხო? რატო? რატო და შევაძლებს გააბლატა? არა შევაძლებს. ასე კანონები ისეთი ჩაუდო ეროვნულ ბანკს. რა საკაშულმა გააკეთა ყველაფერი გაკეთა? არა, იქიდან დაიწყო დათო. იქიდან შევაძლებს გააკეთა ხალხი გააძარცვა. პირდაპირ გეუბნები და ძარცველი ბანკირები. თუმცა მე რეალურად ერთი რამე აი 90-იან წლებში ხალხს უჭირდა ძალიან ძიმე ცხოვრება, მაგრამ ბანკის ვალი არავის არ ქონდა და ბევრად უფრო მშვიდად იჯდა სახლში. ყველა ოქროები ქონდა სახლში, კაცო და იმებს ყიდა. დავანებოთ თავი. ადამიანს, აი უბრალოდ სახლში სახლიდან გამოგდებას. პანდემიის დროს რო გირეკავენ და სახლი, აი საქართველოს ბანკი, ეხა რამდენი ქეისი მაქვს მიტანილი იმ ეროვნულ ბანკში. პანდემიის დროს ხალხსეულებია სახლში დარჩა და ეს ურეკავს ჩემი სახლი დაცალეო. თანიძახიან გამოსახლებებს არ ვაკეთებთ TBC საქართველოს. მარტივად გეტყვით რა საკეთებს? ყიდვა ნასყიდობის რო სტატისტიკა არ გაიფუჭონ და იმიტომ მე გამოდენ და ერთი არ გამოგვისახა. რამდენი სახლია გადაფორმებული აი ესე ნასყიდობა გამოსახლდა? რამდენი მაგათი მიკროსაფინანსო ორგანიზაციები არის რომლებიც ხალხს ატყავებენ, ხო? აი ერთი ოპერაცია არის. პირდაპირ გეტყვით. ხო. ჯაბა კრედიტი. თუ ჯუბა კრედიტი, ჯაბა კრედიტი, არ ვიცი, აი დაზარალებულები არიან ადამიანები. ხო. TBC-ს საცავიდან 2 ოქრო არის დაკარგული. ამას კონდა სალომბარდე მომსახურება და ანუ სად არის ეს ოქრო, ხო? როგორ შეიძლება ბანკიდან დაიწყო ამაზე პასუხს რატო არავინ არის? დარც გამეგე. ხალი მამიტანა, გადაიხადა ფული, მაგრამ ჩაატარეს ოპერაცია. პირდაპირ ხელშეკრულება აქვს დადებული ჯაბა კრედიტს და TBC-ს და ამასაც კიდე მეორე ორგანიზაცია გახსნეს, ვითომ ამან აიღო 14 მილიონი სესხი. იმიდან და პირველი მე პატრონი რო იყო თავარი პირველი ღამის უფლება TBC მოიპოვა რა. ამ ხალხმა შეიტანა რომ იარგენ ამან წაიღო მთელი ამ ხალხის ყველაფერი და ეს ხალხი TBC მწარე 30 მილიონში გადააგდეს ეს ხალხი. უბრალოდ მარტივად და ეს ადამიანები გამოდიან და ხელისუფლებაში მოსვლა უნდათ რა. ქვეყნის ბიუჯეტს რო დაინახავენ ესენი რას გაუკეთებენ ამ ბიუჯეტს? დათო. არა, დათო არ უნდა შეგაჩერება. მე აღარჩება. ხედავ რომ ხედავ ხოლმე ხანდახანდა ის დიდკაცებად რო გააცხადებ, დიდკაცებ თავის ისტორიას გადახედონ, მაგ უბედურებმა, მაგ ვერსად ვერ გაეცევიან თავის წარსულს რა. ყველას მოუწევს პასუხისგება. აი ეს ორი თითი კიდე რას ნიშნავს? აი ორი თითი თვალების გამოთხასაც ნიშნავს რა. არა კაცო. ვიქტორიას არ ნიშნავს? რა ვიქტორიას? ჯენტმენი უდა. ჩერჩილის ის იყო საყვარელი ისა. ნიშანი ეს ის ეხა ერთ რაღაცას გეუბნები. აბა მითხარე. ჩემპიონი უდაჩიშით, აი ესე ორი თითი. ეს ვიცი რა. აი, ამიტომ ვინ ხალხს აბრმავებენ. მეტი არაფერი. ეს ორი კიდე უფრო დაგაბრმავებენ. აი მაგას ფიქრია მაგა. არაფერი არ მიფიქრია. ნებისმიერი მათი საქციელი, ეს არის ხალხზე დაცილვა. როგორ შეიძლება ამ ქვეყნის წარმატება იყოს ბანკირის წარმატება? ეს ხო პირდაპირ ყოველ დღე სიცხწოვენ ადამიანებს. ახლა ბანკირზე შეგეკითხები და მოკლედ. შენ იცნობ ამ იმას ეროვნული ბანკის დირექტორს?
ვიცნობ გვენი ეგეთი ისტორია ვიცი მე რომ აი შიდა მოხმარებაში რა ქვია გვენეტაძეს კობა აი კობას მიგმოგმართავთ დღესაც არის ისეთი უფლება ეროვნული ბანკის დირექტორისა რომ 2% წლიურად შეუძლია დაიღონ კრედიტი და ვერაც ვიცი თითქმის ყველა ბანკის მართვის $100,000 სისტემატურად იღებენ და წლიური 2% როი თვითონ კომერციულ ბანკებშიდაც აქვს და თავის თანაშრომლებსაც აძლევენ შეხა და მაღაზ გეუნები ბატონო ამის დანაკაც ხო მე რა სამართლიანობა და ის გენიო მოაწყვეო სამართლიანობას მაღაზ კი აქვს ხო სამართლიანობას მე ზოგადად ქვეყანაში აღდგენით მე იმიტომ ვიცახ სანამ საბანკო სისტემაში არ აღდგება სამართლიანობა მაგრამ ამ ქვეყანაში არ კობა გაქვს ეს პასუხი რა ახლა შენ ვიცნობ კობას მე რო უსმენ ერთი აი კონსტიტუციაში უწერია პირდაპირ რა მეორე რომ ბატონო კობა შენ ყოველ დღე არ გო კონსტიტუციას კონსტიტუციაში ეროვნული ბანკის ფუნქცია წერია რომ ის პასუხისგებელი არის ქვეყანაში ფასების სტაბილურობაზე მეორე რატო არ გო ამას ეს ძელვადია პერსპექტივაში სულ ზღაპრებს რატო ყვები რომ ხან ის გამიქცა ხან ის ბიჭო ამ ხალხსაც გაუწიეთ მაშინ ანგარიში ამ ადამიანების გამარებაში შედიო შე რო ფასი გაგექცა რაღაც პერიოდში მოდი ამ ადამიანებს იმ მომენტში დაანებე თავი და როცა დაბრუნდები ნორმალურ პერიოდში გრძელვადიაში მე მეტყობე პროცესს აი ხა შენ ამბობ დეპუტატი ხარ და ეუნები ყობას ხომ აი რა ის პრემიერ მინისტრმა უნდა უთხრას პარლამენტმა უნდა მოუწოდოს არა რას გეუნები ვერაფერს ვერ ეუნები ასო ვისაც იურიდიულად ბერკეტები გააჩნია მაგან წრეხში უნდა გაატაროს ეროვნული ბანკი და სხვა იდიოტური კანტორი ის რომ წესრიგი დამყარდეს არ არის წესრიგი დამყარდეს აი ისეთი ლაზეიკები აქვს ყველა სისტემაში გაპარული ამ იდიოტურ კონსტიტუციას რომ ვისაც რა უნდა იმას აკეთებს და ქვეყანა უკან მიდის ტრამპი ხო სისტემა შეებრძოლა რა თქმა უნდა ხო და ახ შენ ახლა მაცალე დათო ეცავ შენ ებრძვი აქ სისტემას მარტო გაგიჭირდებ მე მარტო ძალიან ბევრი ადამიანი აქვს არა ნუ რას ვიძახე პოლიტიკური ძალა ახლა ერთი ხარ შენ ვიც სისტემურად ებრძვის საბანკო ინტერესს მე მოიგებს ეს პოლიტიკური ძალა აბა დანიშნული საერთო პოლიტიკური ბანკებიდან ერთად ძალიან ბევრი ახლა მე აი სხვა ჩვენს მინდა ეს გითხრათ რომ საზარგარეთ რა ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს დათოს მე ყოველღამე ვამოწმებ ხოლმე უზარმაზარი რაოდენობა სტუდენტობისა და ვინც იქა ესე თქვა ბიზნესშია ჩაფული სხვადასხვა ქვეყნებში ისინი არიან ამ ბიჭის ფანი რატომ იცით იქაც იგივე პრობლემაა ყველგან ბანკების ესე თქვა აგრესიულობა უკვე ყელში ამოვიდა ყველასა და აპეგიდა პოლიტიკურად ებრძოლე ამათ ყველა პოლიტიკურად ებრძვიგაც აბარა არა არა ყველა ვიღაც არის გასო რა შეიძლება წელიწადში 2% იქნის მეც არა რა ეს ხო უსამართლობა რატოა ჩადებული იმდენი უსამართლობა კონსტიტუცია იმდენჯერ ირღვევა ყოველ დღე აბსოლუტურად ბანკირების მხრიდან ეროვნული ბანკის მხრიდან აბსოლუტურად ყველა მხრიდან იმძღვევა კონსტიტუცია რა თუნდაც ეს კონსტიტუცია უბრალოდ შეიკრიბებიან აი დღესაც რამდენი რამე იმძღვევა ხო პრაქტიკულად ყოველ ანუ კონსტიტუცია მათთვის არის უბრალოდ სათქმელი რომ სახელმწიფო თუ არა გაქვს კონსტიტუცია აღიარებული არ ახალი აქედან გამომდინარე იმიტომ ვიღებული თორე საერთოდ არ მიიღებდნენ იმ კონსტიტუციას. დათო რო არ ჩებე ერთ შეკითხვას დაგისვამ კერძო შეკითხვას. ეხლა 21 ივნისს გვაქვს შენ 26-ის რისთავე. ფიქრეთ რომ რაღაც აი შინაურად გვინდოდა რომ აქ აი ამისი ტელევიზიის სინი ბეტონი როა დასმოლი. იგვინდოდა მაგიდები გამოგვედენა კვირა დღესაა 21 ივნისი და თურმე კანონს აცხობენ აგერ. თან ახლა ეს დღეს მე მგონი ბოლო დღე არის. თუ ყოველ შემთხვევაში ამ პარლამენტმა უნდა მიიღოს ჯარიმები 20 ლარი და რაღაცა 500 ლარი და 15 ივლისამდე აქ იდე კაი და რატომ იიღეს საერთოდ მე მაგას ხო თქვენ გამოცილებით გასასაღებელი ივლისამდე ისე და ძიმთავრობას ყველაფერი გაუგზავნეს და კანონი რა სჭირდებოდა დაეწესები მაგრამ შემოიტანეს ბატონო რა არ მომიყო შემოიტანეს მეტი რაღა უნდა თო შემოიტანეს და გასაყიდი დარჩათ ჩაუშვა აბა ვიზახი მე კაცო რა ეს არის 2 მილიონი აქვს ზედმეტი და გასაყიდი აბა სკოლაში რომ ბავშვი წავა ხა წარმოიდგინეთ ოჯახს ყავს 3 ბავშვი და 3 დადის სკოლაში ყოველდღე უნდა უმიდო 3 საათში ერთხელ უნდა იცვალონ ამათმა ის ნიბა ხო ანუ გამოდის რომ 9 დღეში მინიმუმ 9 ცალი ჭირდება ანუ 15 ლარი მინიმუმ დაჭირდება ანუ გამოდის რომ ესე იგი თვეში 450 ლარი იდიოტები არიან ბავშვებში უნდა იყავდო მარტო და საჭმელს ზეში არ ხარჯავ ზოგიერთი ის ის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე როა იმას ავეთ რა ქვია ჰოლანდიელი იმას ავეთ რომ გამოდის ხოლმე გაზო დაითვალე ესა და მერე დააწეს ეს 20 ლარი ვინ გადაიხდით 400 ლარს ამ ნიღბებში რაც
საერთოდ ისე მატორი არ უმუშავებთ ამა თავში რა. რა არა ივლიანამ ჭუჭყიანი ერთად საშიშია საშიშია მე ჯანმრთელობის საშიშია და ზუსტად მე ადექი და იქ იხმაურეთ კაცო რა რა ვიხმაურეთ ბიჭობე ბიჭო მუშტიკი მოსულა 15 ივლისამდე იმას აქნეს ეხლა ბიჭო ცოტა ივლისის ეხლა ვემოვა ვიცი ხო და არა 15 ივლისს მთავრდება ეს ნიღბების დარება იმედია აღარ გააგრძელებენ ჩარიმებს წენიან აგერ ხო ერთი თვე იქნება რა კანონი მოხდება დათო ეს ერთი თვე მერე ცოტა აგერ მე რა ა ვეღარ ვაპირებ ამის გაკეთებას ხო ეხა ეს ერთი თვე აღარ სკოლები იქნება აღარ ისინი ინსტიტუტები იქნება არაფერი არ იქნება და არქი რა ეცას ბათქვევინა გას პასაში ვიყავი დღეს გარეთ ვიღაცა ბიჭი იდგა ნიღბით მეუთხარი გას ეს შიგნითაა ხო მაღაზიები მე ეს არის დიდი ისაბეთ იქ გავიკეთებ ჩახუთულობა რესტორანში აბსურდამდეა რო შედიხარ მაგიდამდე უნდა მიყვიდე ნიღბით და მაგიდასთან მოიხსნა აი გამაგები ეხა იდეები არიან მე კაცო და ეს თან კონდიციონერიო რესტორანში რო ზაფხულში კონდიციონერი არ იქნება და გამწოვიარი აი ის შემომტანი გამაგები ეხა იმ რესტორანში რა და აი დიდმა რესტორნებმა პროვინციალიზმია რა არა აი დიდმა რესტორნებმა რა ქნან საერთოდ ზოგადად რომელსაც საბანკეტო სახურება და აი საქელეხო და ესე ისინი ხო საერთოდ დაკეტილები დატოვეს რეალურად. სან სუდად მუშაობენ ეგენი და გაიჯარებია ისინი ახლა არა უბრალოდ საერთოდ არაფერს არ ფიქრობენ და მე იძახიან მომავალ წელს დაგვექნებაო. როგორ გექნება თქვენდაულებს და რა დაგექნება? ჯერის ვერ დაუთრეთ რამდენი პროცენტი მაისში რამდენი ექნება თუ არნა ერთი იცი ა? შარშანდელი მაისში და დაანებო რა თვით შემოქმედებას თავი მეთქე. ამერიკას აქ ჩათვალეთ ამ ხელა ფულს ბეჭდავს და 1.5% არის ვარდნა. ნავარაუდები წარმოიდგინე. 4-ა ნავარაუდები ნუ ზღა. ანუ ესე იგი გამოდის რომ ეკონომიკა არა გაქვს, მაგრამ აი ამ პერიოდში რო არ დაეცემი კიდე. ანუ ვარ, მაგრამ სინამდვილეში პლუს 5-დან მინუს 4-მდე ეს არის ის 10% რომელიც რეალურად ვარდნა. შენ ხარ აი დაჩაგრული, ესე თქვა ეკონომიკური სუბიექტების, შენ და უნებურად ლიდერი არ მოშდი, ხო? ჩვენი ტრამპი ხარ, მიაწეთ. იმ ოღანაშვილსაც ეთი დააისკენი რა დააწიო კედას ხვები დასა უყე ხმედებაზია გადასასვლელი თუ ფეხებზე კიდიათ ხალხი მახარებს რომ ჩემი სტომარი ხარ და აი ამ პათოსით მინდა დავასრულო აი ეს პარასკევის ბოლო დღის გადაცემა რომ მართა აი ამოიყენე გვედით ბევრი და ბევრი და სერიოზულად მივაწვეთ იმიტომ რომ დედა გვეტირება დათო აი მართა დევნები სექტემბრისა მეშინია მე სექტემბერში დამშეული ხალხი არა დათო გეტყეხლა რაღაც 85000 სტუდენტი უნდა შევიდეს იმაში აუდიტორიებში და 200 ახლა გეტყვი არა 560000 სკოლის მოსაბო კატასტროფა იქნება დათო ყველა სხვა ამა ჩასაცმელი უნდა როულები უნდა პასტები უნდა და ეს ორი თვე და შობლებს კიდე ვალები და პერიოდი სამშოვები არა და 200 ლარს რომ იცემენ ის 200 ლარი იქნება საერთოდ გაოცებული აი ესე ჩემი ბიჭი ახლა აბარებს აგერ უნივერსიტეტში და აი სულ ფიქრობ ერთობეთ კიდე სექტემბერში რა მოხდება საქართველოში მე და აი დააწიო კი რა ხალხი რა ცოტა მივხედოთ ქვეყანას დიდი მადლობა რომ ჩემი სტუმარი ხარ და გემშვიდობებით ხალხო ორშაბათამდე დარწმუნებული ვარ რაღაცა გამოინახება და შენაერი 10-15 კაცი დათო სიტუაცია საბანკო ინდუსტრიაში შექმნის სადაზღვეოში საერთოდ მეწელობა შესაძლებელია იწება ბანკებიდან მას დაყარე და ყველაფერი ამიტომ არის სახელმწიფო ბანკი იმიტომ უნდა იყოს რომ ამ კომერციულ ბანკებს აი ეს მონოპოლიები არ ქონდეს მეურნეობისთვის განვითარების სახელმწიფო ბანკი უნდა იყოს და საქართველოს რეკონსტრუქცია განვითარების ბანკი უნდა იყოს იბძოლეთ იბძოლეთ ნუ ნოემბრიდან მაინც მოგიწევთ რეალურად ყველაფრის სრულება და ჩაუდექი ამას სათავე ზანგამ ეხადება დავით ჭიჭინაძე გახდათ ტრიბუნა პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნას ლიდერი და გემშვიდობებით ორშაბათამდე კარგად ზანდებოდეთ ნახვამს